სოციალური სამართლიანობის ცენტრმა ჩაატარა კვლევა ძალადობა გამოვლილი ქალებისთვის მხარდამჭერი სერვისებისა და მექანიზმების შესახებ და ამ კუთხით არსებული გამოწვევები იკვლია. არასაკმარისი არის გეოგრაფიული დაფარვა, არის რესურსების ნაკლებობა, მოსახლეობის მხრიდან ასევე არსებობს უნდობლობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ, ინფორმირებულობა მოსახლეობის ამ სერვისების შესახებ არ არის საკმარისი. კვლევა ხაზს უსვამს მარგინალური ჯგუფების, მათ შორის LGBT ჯგუფის წარმომადგენელი პირების, ისევე როგორც არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენელი ქალების და ფსიქოსოციალური საჭიროებების მქონე ადამიანების გამოწვევებს ხარდამჭერი სერვისების ხელმისაწვდომობის კუთხით. გარდა იმისა, რომ ამ ადამიანების საჭიროებებზე არ არის მორგებული სერვისები, სახელმწიფო მათ არ სთავაზობს გრძელვადიანი გაძლიერების პროგრამებს. ასევე მაგალითად ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ქალები გამორიცხული არიან ისეთი მნიშვნელოვანი სერვისებიდან, როგორიც არის მაგალითად ფსიქოლოგის მომსახურება. სერვისები, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები სთავაზობენ ძალადობა გამოვლილ ქალებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ის ხარვეზები დააბალანსოს, რაც სახელმწიფოს მიერ მიწოდებულ სერვისებში არსებობს. რაც შეეხება სამართლებრივი რეაგირების ნაწილს, აქ მნიშვნელოვანია აღინიშნოს ის, რომ სხვადასხვა უმცირესობის ჯგუფების წარმომადგენლებს ექნებათ პრობლემები სამართალდამცავებთან კომუნიკაციის დროს. არსებობს ტრანსგენდერი ქალების დისკრიმინაციის არაერთი შემთხვევა. ჩვენ ყოველწლიურად ქალთა მკვლელობების და ქალთა მიმართ ძალადობის ძალიან მასშტაბურ სტატისტიკას ვიღებთ. მაშინ, როდესაც დანაშაული უკვე მოხდება, სახელმწიფო მეტნაკლებად და ძირითად შემთხვევებში ახერხებს ეფექტიან გამოძიებას და დასჯას, თუმცა ჩვენი სამართალდამცავი სისტემა არ არის მზად დროულად დაიდენტიფიციროს კონფლიქტი, ძალადობა და მას მის საწყის ეტაპზევე უშველოს. ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ სახელმწიფოს არ აქვს ძალადობის პრევენციის სისტემური მიდგომა, რომელიც გულისხმობს არამხოლოდ საპოლიციო ოპერაციულ პრევენციას, არამედ გულისხმობს იმ სტრუქტურულ მიზეზებთან დაპირისპირებას, რომელიც ქალთა ძალადობის სოციალური, ეკონომიკური თუ კულტურული მიზეზია. ცხადია, რომ ამგვარი პრევენციული პოლიტიკის გატარება ითხოვს სხვადასხვა უწყებების, მათ შორის განათლების სამინისტროს, სოციალური დაცვის სამინისტროს, პოლიციის მთავრობის კოორდინირებულ მუშაობას. იმისთვის, რომ თუნდაც სოციალურ მუშაკებს, თუნდაც სკოლებს შეეძლოთ მათი ინსტრუმენტებით შესაძლო ძალადობის იდენტიფიკაცია მის საწყის ეტაპზე და მსხვერპლების მხარდაჭერა. ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ ქალები საქართველოში კვლავ არჩევენ, დარჩნენ ძალადობის პირისპირ მარტოები, იმიტომ რომ მათ არ აქვთ ნდობა სამართლებრივი ინსტიტუტების მიმართ და რაც უფრო მძიმეა, მათ არ აქვთ მოლოდინი, რომ ოჯახებიდან წამოსვლის შემდეგ ან საქმეებზე რეაგირების შემდეგ ისინი დამოუკიდებელ არსებობა შეძლებენ და მათი და მათი შვილების სოციალურ უსაფრთხოება გარანტირებული იქნება. სწორედ ამიტომ ჩვენი მთავარი მოწოდებაა, რომ სახელმწიფო უნდა გააძლიეროს მსხვერპლის დაცვაზე მიმართული პოლიტიკა, რაც მათთვის საცხოვრისის გარანტირებას, დასაქმებას და ეკონომიკურ გაძლიერებას დაუკავშირდება. ჩვენ სისტემაში სწორედ ამგვარი მდგრადი გაძლიერების მექანიზმები და პროგრამები არ არსებობს, რაც ბუნებრივია, რომ ძალიან დაუცველ სტოვებს ძალადობა გამოვლილ ქალებს მათი მომავლის წინაშე. ბოლო წლების მანძილზე საქართველოში მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებზე კანონმდებლობა და ქალთა დაცვისა და დახმარების მექანიზმები. ამაში დიდი წვლილი შეიტანა 2017 წელს ევროპის საბჭოს კონვენციის, ეგრეთ წოდებული სტამბოლის კონვენციის რატიფიცირება, რომლის თანახმადაც საქართველოს აქვს ვალდებულება, რომ ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობა, პრაქტიკა, პოლიტიკა შეუსაბამოს კონვენციის მოთხოვნებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობა სრულად მოვიდეს შესაბამისობაში სტამბოლის კონვენციასთან და სხვა საერთაშორისო სტანდარტებთან იმისათვის, რომ ქალების სათანადო დაცვა და დახმარება მოხდეს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს კანონმდებლობა გაუპატიურების და სხვა სახის სექსუალური ძალადობის საკითხებზე შეიცვალოს. დღესდღეობით ამ საკითხებზე საკანონმდებლო რეგულირება არ არის ადეკვატური და არის სრულ შეუსაბამობაში იმასთან, თუ როგორ უნდა იყოს განსაზღვრული ეს დანაშაულები. გაუპატიურების დეფინიცია უნდა ემყარებოდეს თანხმობის არარსებობას და
და არა ძალადობას, ძალადობის მუქარას და დაზარალებულის უმცირესობების გამოყენებას, როგორც ამას დღეს ჩვენი კანონმდებლობა განიხილავს. შესაბამისად, უკიდურესად მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში შეიცვალოს გაუპატიურების დეფინიცია. ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი ტიპის დანაშაულს, ისევე როგორც ქალთა მიმართ და ზოგადად გენდერული ნიშნით ჩადენილ დანაშაულებს, განსხვავებული მსხვერპლები ყავს. ეს მსხვერპლები შეიძლება განსხვავდებოდნენ იდენტობით, განსხვავდებოდნენ სოციალური სტატუსით და ასევე კულტურულადაც. მთავარი პრინციპი, რომელიც მსხვერპლზე ორიენტირებული მართსაჯულების ეფექტურ განხორციელებას გულისხმობს, ეს არის ის, რომ ადამიანს, რომელმაც ძალადობა გამოიარა, დაუბრუნოს ის სიტუაცია, რომელიც დანაშაულამდე არსებობდა. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ დანაშაულის ჩადენამდე არსებული მდგომარეობა უკვე ისედაც არის გაჟღენთილი პატრიარქალური სისტემით. სახელმწიფომ უნდა მიმართოს თავისი ზომები იმ გზების აღმოსაფხვრელად, რომელიც ამარტივებს კონკრეტული მსხვერპლის მიმართ დანაშაულის ჩადენას. დღეს საქართველოში და პრინციპში გლობალურადაც მსხვერპლობა შეიძლება გადაიქცეს ადამიანს სასჯელად და იმის ნაცვლად, რომ დანაშაულე იქნას დასჯილი და მას შესაბამისი პასუხისგებლობა მოეთხოვოს, ხშირად მსხვერპლები გადიან სწორედ იმ გზას, რომელიც მათ მუდმივ და ცირკულარულ, ასე ვთქვათ, მოწყვლადობაში აგდებს. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ამის არის ის, რომ არ ხდება კონკრეტული მსხვერპლების მსხვერპლებად აღიარება. ანუ რეალურად ჩვენ გვჭირდება არამხოლოდ ის, რომ მსხვერპლის მდგომარეობა აღდგეს, არამედ ისიც, რომ ის პირველ რიგში მსხვერპლად ვაღიაროთ. მსხვერპლად აღიარებას სწორედ ის მნიშვნელობა აქვს, რომ სახელმწიფომ დაინახოს ადამიანები, მათი გამოწვევები და განსაკუთრებით თუ ჩვენ ვისაუბრებთ მოწყვლა ჯგუფებზე, რომელთა შორის არიან ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ქალები, სოფლად მცხოვრები ქალები, ასევე ქვიარ თემის წარმომადგენელი ადამიანები და რა თქმა უნდა შეზღუდული შეძლებების მქონე პირები, რომლებიც დამატებით მოწყვლადობას ექვემდებარებიან, სპეციფიკური საჭიროებების და გამოძლებების გათვალისწინება არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ყველა მსხვერპლმა შეძლოს ძალადობას გადაურჩეს და შემდგომ განკურნება შეძლოს ამ პროცესიდან.